Salome არ არის საქართველოს პირველი პრეზიდენტი, ვისაც ეროვნული შერიგების იდეა გაუჩნდა. Ნახოთ ვიდეო, რას ამბობდა ედუარდ შევარდნაძე 1998 წელს. Диалоги. ჩვენთვის უცხოხილი არ არის. Არ შეწყალება და არ შერიგება. აი დაწყებული 92 წლიდან ეს ერთ-ერთი გენერალური მმართველობა ეროვნული შერიგება სახელმწიფოებრივი შერიგება ყველა ერს ყველა ხალხს შორის მეგობრობა და ძმობა საქართველოში. Ამ საქმეს ვემსახურები. Და ასე ამ პრინციპზე დავრჩებით ჩვენ ყველანი ბოლომდე. Მაგრამ თქვენ გახსოვდეთ რომ მოძრაობა უნდა იყოს ორმხრივი, შემხედრი. ჩვენ მოვდივართ თქვენკენ, ჩვენ ყველა ოპონენტს ვეუბნებით და თქვენც უნდა იაროთ ასე ვთქვათ ჩვენი მიმართულებით. ჩვენ მზათა ვართ ყველას ვესაუბროთ და ველაპარაკოთ. Და ასეთი დიალოგი მიმდინარეობს პარლამენტშიც, ჩემთანაც მე ვხვდები ოპოზიციურ პარტიებს პარლამენტში კი გვირტყამენ, მაგრამ ისე მეგობრულად ვართ. Და ხანდახან თვითონ შეგაყვინოს და დავლებთ ერთად. მე რა მაქვს საწინააღმდეგო იმის, თუ დამნაშავე არ არის ვიღაცა. ამასინაც სამედიცინო პერსონალთან ჰქონდა შეხვედრა, უფრო სწორად აქტივთან მედიცინის. Და გამოვიდა ბატონი ვახტანგ ბოჭორიშვილი სიტყვით. Აი ეს დგას აქ ტრიბუნასთან და უკან ვზივარ მე. Ну рагаса ვერ ორჯერ გავეხუმრე, იმიტომ რომ დიდი ხანია ვიცნობ პატივისცემ განათლებული კაცია, თუმცა ჩემი არაფერი არ წამს. ვისი წამ თქვენ კარგად იცით. მაგრამ ეს სულ არ მისლის მე ხელს ვითანამშრომლო მასთან, როგორც ამ ინსტიტუტის დირექტორთან, რომლის დაარსებაშიც მე დავეხმარე თავის დროზე. ვიღაცამ რეპლიკა ესროლა. ცოტა მწარე რეპლიკა რაღაც. დარბაზიდან და ბატონი ვახტანგი პასუხობს. თავი დამანებე. მე შენი არ მეშინია. ვისიც უნდა მეშინოდეს, იმისიც არ მეშინია. ესე იგი არის ჩვეულებრივი ურთიერთობა. მე ვიცი ბატონი ვახტანგი საათ რომელ მიტინგზე გამოდის, რამდენ ბრუნვაში მაბრუნებს. მაგრამ ეს პროფესორი კაცია, ეს სპეციალისტია. ეხლა ვერ გეტყვით რა დონეზია ეხლა, მაშინ თავის დროზე კარგი სპეციალისტი იყო. ესე იგი ჩვენ არა ვართ ის ხალხი, ვისაც დიალოგის ეშინია, საუბრის ეშინია, როგორი მოწინააღმდეგეც არ უნდა იყოს. სხვაშორის იმ წლებში მე როცა მართლაც სამოქალაქო ომი მძინვარებდა, ბატონი ოთარფაცაცი ადამი დასტურებს, მე ლოთიქობალიას შევხვდი ფოთში, თვითფრინავში, ჩავფრინდი, სპეციალურად შევხვდი, 1-3 საათი ვისაუბრეთ, ვილაპარაკეთ, არაფერი არ გამოვიდა, მაგრამ მე ჩემი სინდისის წინაშე სუფთა ვიყავი და სუფთა ვარ ეხლაც, რომ შევხვდი და შევეცადე რაღაც საერთო ენა გამომეძებნა. ეხლა ძადავა. და ეს არ არის. ვერავით არის შეხვედრა, ვერ შეარყევს საქართველოს ხელისუფლებას. 90-იანებში ისეთები მოხდა საქართველოში, რომ მაშინ მართლა საჭირო იყო ეროვნული თანხმობის მიღწევა. ნაწილობრივ გამოგვივიდა, ხალხმა იარაღი ჩააბარა, შეწყვიტა ერთმანეთის ხოცვა და ცხოვრება გაგრძელდა. თუმცა ერთია მშვიდობის დამყარება და მეორეა ეროვნული თანხმობა. ეროვნული შერიგება ან თანხმობა რო შედგეს, ამისთვის საჭიროა ჯერ სიმართლის დადგენა. შეიძლება დამნაშავეებს ეპატიოთ, ციხეშიც არავინ წავიდეს, ან რამდენიმე წავიდეს ციხეში, მაგრამ შერიგება არ ხდება სიმართლის დადგენის გარეშე. სხვა ქვეყნების მაგალითებს თუ გადავხედავთ, იქ შექმნილ კომისიებს ძირითადად ასე ქვიათ ხოლმე: სიმართლისა და შერიგების კომისია. ეს კომისიები ჯერ ადგენენ სიმართლეს, ყველაფერს არქმევენ თავის სახელს და მერე იწყება შერიგება. მერე ამბობენ, მოდი დავიწყოთ ახალი ფურცლიდან. ჩვენ აი აქ შეგვეშალავ. 90-იანი წლების ამბებში მონაწილეებს ყველას არ დავარქვით თავისი სახელი და
უბრალოდ გავაგრძელეთ ცხოვრება. Ამიტომაც არის ახლა ხან გოგა ხაინდრავა რო გვარიგებს ჩქواس ქვეყანას არ აღარევინებთო და ხან თენგიზ კიტოვანი გვიმართავს საპროტესტო აქციებს. ყველასთვის და ყველაფრისთვის რომ დაგვერქმია თავისი სახელი და მეერე გვეპატიებინა. Ახლა ქვეყანას მორალური კომპასი გაფუჭებული არ გვექნებოდა და ადვილად შევთანხმდებოდით რაღაცებზე.